გამოშვება სპორტის თემით ვაგრძელებთ. Swan-ის სტადიონზე ოზურგეთელმა მორაგბეებმა თბილისის ხოჩებს უმასპინძლეს და ანგარიში 27-15 დაამარცხეს. Საქართველოს ჩემპიონატზე ალიგის მორაგბეებს შორის ვანის სტადიონზე არწვებსა და თბილისის ყოჩებს შორის შეხვედრა შედგა. Სტატისტიკური მონაცემებით ოზურგეთელი არწვები მესამე ადგილზე იმყოფებიან. Კარგი ფიზიკური მონაცემებისა და ტაქტიკური გათვლების ფონზე არწვებმა ყოჩებს ძლიეს. Საკუთარ მოედანზე გამარჯვება 27-15 მოიპოვეს და 4 ქულა შეიმატეს. Ჯამში ამ დროისთვის ალიგის ნაკრებ გუნდს 9 ქულა აქვს. Ძალიან კარგად ვითამაშეთ, ბიჭებმა მაქსიმუმი ჩავდეთ. Хулиганастан წინა თამაშის წაგების შემდეგ ბიჭები ვიყავით მაქსიმალურად მობილიზებული რომ ეს თამაში მოგვეგო შევასრულეთ ძნელების დავალებას. Ჯერჯერობით კარგად ვასპარებზოთ საქართველოს ჩემპიონატის ალიგაში. Რავი შემდეგშიც მოგებებს პირდებით. Გიოცავთ უპირველეს ყოვლისა გამარჯვებას. Madloba minda utkhra mocidagdege gunts da ravis zarmatebs gisurobt kargi tamashi gamovida megoni da zalio mikharia kide tkoni zarmateba chemi mkharia guria da qoltis makharebs ro eset kargi gundi vxteba sakartvelos chempionati gzeldeba gundi 2 kviri shemdeg gasvlit shekhvedras tbilisis armiastan gamartavs